საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, 19 საათიდან 25 წუთია და ეს იმას ნიშნავს, რომ გათამაშება 5.35 ოქროს ბურთი დაიწყო, როგორც ყოველთვის იმისათვის, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მივანიჭოთ მოგების სიხარული. დღეს გავუწყობით 2299 ტირაჟს, გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 92282 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 30000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2299. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას ვნახოთ, ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, ყველას მინდა გისურვოთ წარმატება და ძალიან ბევრი მოგება და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 23. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მოგვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანად დაიწყო დღევანდელი გათამაშება. ამასობაში მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 17. 23 და 17, ორი რიცხვი უკვე ცნობილია, დაველოდოთ მესამე ბურთსაც. მესამე ბურთიც გზაშია და ეს არის 9. 23, 17 და 9. მეოთხე ბურთის ჯერია. დაველოდოთ, გამოჩნდა მეოთხე ბურთიც და ეს არის 2. 23, 17, 9 და 2. ყურადღებით გადამოწმეთ თქვენი შემოხაზული რიცხვები და ციფრები. და მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 24. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 23, შემდეგ 17, 9, 2 და 24. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2299 გათამაშების კომბინაცია. იმედი მოგვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია ათამაშებს ორ ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 92000 ლარზე მეტს და გარდა ამისა ასევე მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 642-ში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 1,800,000 ლარზე მეტს, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.gr, ამ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები. ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 529-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვლოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.